ჩემი მაღაზია workwear-ის და denim head-ის პოპულარიზაციას ეწევა. დავიწყეთ 4 წლის წინ, გავხსენით და 90-ი გახდა, ასე ვთქვათ. Denim head-ი განსაკუთრებით რაზეც მაქვს საუბარი, ანუ ის ავთენტური ჯინსი. სუპირველად რაც იკერებოდა, მუქი, მოუხარშავი, უნი, ასე ვთქვათ. და უხეში ჯინსი ტანზე უნდა გაცვდეს და პელი მუღამი ეგა. კაროები შემორჩათ, რომელიც აღარ ჭირდებოდა და იმ კაროებისგან შეკერეს შარლები. ოღონდ ეს ფერი არ ქონდა, უფრო ისეთ უფერული იყო. მე მისცეს ლურჯი ფერი. და აქედან წამოვიდა პოპულარული, ანუ ეს ჯინსი ჯერ გამძლე იყო. და მუშების ტანსაცმელი იყო, სამუშაო ტანსაცმელი, იქ ლიანდაგებს აკეთებდნენ ტიპები და იმათი კაროები რო შემორჩათ, იქიდან შეკერეს მე. სხვათა შორის გაქეკილი ჯინსები დღეს რო იყიდება, იქიდან წამოვიდა რომ ზოგს ეზარებოდა ეს სქელი ამ უხეში ჯინსის ჩაცმა და მათ რა ქვია ჰიპებს აძლევდნენ და თვეობით ფულს უხდიდნენ ხო ეხმარა და გაეტეხათ ეს ჯინსი. შენ თვითონ სიამოვნებს რომ რაღაცა შენი გატეხილი ჯინსი არის და ანუ უნიკალურია იმითი რომ სხვა ეგეთი არ აქვს შენია და თან ამით кайფობ რა წლები ხმარობ ამ ჯინსს. მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობა. გამარჯობა. მე ვარ ირაკლი ჭელიძე. რაულ ფატლაძე, გამარჯობათ. მოგესალმებით. რაული და ირაკლი. ჯინსი არის ფენომენი, რომელსაც 2 წლის 2 წელიწადში 170 წელი უსრულდება. ნებისმიერი თანამედროვე ადამიანის გარდერობის ნაწილია. 80-იანი წლებამდე ის თავის პირვანდელ სახეს ინარჩუნებდა. ზუსტად ამ დროს დაიწყო მისი ხელოვნურად დაძველება, მოხარშვა, რამაც გამოიწვია მისი ავთენტურობის ამერიკაში, ხო? თავის თავად. როგორ შტატში დაიწყო რომ შემახსენე? კალიფორნიაში. კალიფორნიაში, ხო. 21-ში. 21 საუკუნეში ფაქტურად შეუძლებელი გახდა მისი ყიდვა და კიდაკი ხوارნერი აი ხო შორდან ერევი არა არის ერევი აი აუშავს ძალიან ჩეულებ გარემოში იგზენი თავი აგვიყევი რასაც ხო აგვიყევი კარგი თუ კიდე ხა რაული გვესაუბრო 80-იანების ბოლოს ვინც მოესწრო ამ ძველი ჯინსების იმას პერიოდს ყველას დაწუნებული ვარ ენატრება რომ ეს მაგარი ჯინსები ლევისები ერთეულები შემოდიო და ასო შემდაჩი მე ხა წარმოდგენა და დავინტერესდი დამადებული არ ხო ნუ აი ვისაც ახსოვს არ არსებობს რომ რაღაცა ეს ნოსტალგია არ ქონდეს ხა ყოველ შემთხვევაში 21 საუკუნის დასაწყისისთვის აი გარდა რაღაცა დაქეკილი დახეული რაღაცა ჯინსის გარდა აი ავთენტურ ჯინს ვეღარ შეიძლება რა და აი ზუსტად ამ დროს იაპონია გამოჩნდა ამ ჯინსის ბაზარზე აღმოჩნდა რომ იაპონიამ შეინარჩუნა აი ავთენტური ქსოვილის ჯარმოების მეთოდიკა რა და ამასთან ერთად თან აი ქსოვილსაც ამზადებდნენ აი ავთენტურს და თან შეკერვისას იყენებდნენ იმ ეპოქაში გამოშვებულ საკერავ მანქანებს და ფაქტიურად აი რაღაც დროის მანქანა გამოვიდა აი ნამდვილ იმ პირველად იმ ჯინსებს აკეთებდნენ რა ამასთან ერთად ყველაფერთან ერთად ეს ბიზნესი აი მიუხედავად იმისა რომ აი ძალიან ეხა რა ვქნა ეხა შენ გაჩერდი ეხა შენ გაჩერდი ხო გაჩერდი შენობა ჩაგერთო კი ანუ მე ეხა მივხვდი რა დასაუბრე თქვენ და ვიცი ეს მიმართულება ანუ იაპონიაში აწარმოებენ ეგეც წოდებულ savage denims რომელიც ძალიან იშვიათი არის ბაზარზე ამერიკაში კონკრეტულად სიეტლში აი კონკრეტულად სიეტლში არის ერთი მაღაზი რომელსაც ქვია ლურჯი ანუ ხვარდაგი იქ შუაში და გუდა ლურჯი ბუ ყიდის ასე ბლუ აო ყიდის სამწველი არ მაინტერესებსო უნიკალურ იმებს და მე ვარ შემგროვებელი ვარ და ასე რომ ვიცი თქვენ რა დასაუბრობთ და ძალიან მაგარი პროდუქცია აქვს ვარტი მე რა ხელი კატასტროფულად ძვირი ფასები აქვს ანუ მე აი ზუსტად ხა იმდენიმე გადახდილებას ეთერში ვერ ვიტყვი ანუ თითო ჯინსი აი ძალიან მაღალ ეს არის რა აი ზუსტად მან ბაზარზე გათვლილი აურაზე ხარის რა არის რა გადაცია და აი ეს სათხათ ხო
Mara, is hoe magas hij magelt dat het naked en famous dan momentaros dan magat. Die wat on mij momentaros is kwakstaan, dan zat je nee, wat moet dan het kide. Na natuurlijk is dat chweni, zeker religieus iets kwaks. Tent die toen nagat, ik wou een essay zeggen, gat ik was aan padre. Ja, dan ga je op een origatie. Die orie is. Ola ze bolo zoma ari chemi da. Sachene zoma. Me da Pavle ta chava tavash. Sachat mukhlam ikneba. Sachat eg ugunt akhali faktiurat ra. Egive modelia ora sanamgaiz. Es chemi mekhulisani is dazveli. Momotaro. Isa khariski ro kaia fakti. Kho nu amas es ramden auntsianebi ese. Es 15 da 7. O dzimi. Ai chveni shekevili ari 16 untsiani. Schön, und sie auch gerade. Ara, ist es. Ara, gaubige, hob ara nachher das sophisticated Ragazza Popular, was sein das. Epico gaagzelet etwenta saubari da, შედეგამდე მიყვარ. Კარგი, აი თქვენ წარმოვიდეთ პროცესზე გითხარით და რისთვის ხართ მოსულები რა უფრო. მოლაპარაკებას ვაწარმოებთ, უკვე კარგა ხანი აქვს, ანუ ფიქრი ამაზე დიდი ხანია დაწቀბული გვაქვს. პირდაპირ ამ ქსოვილის წარმოებლებთან ამ იაპონიაში კუროკისთანაც თუ ეცვლება ნიხონპუ და ასე შემდეგ ძალიან საინტერესო ფასს გვთავაზობენ აქ ისე მუშახელი იაფია გადასახადი იაფია კომუნალური გადასახადები იაფია ანუ ფასის პოლიტიკაში მოვიგებთ ნამდვილად რა და დავამზადე და ამბეც ერთი ერთეული რა ჯდება ეგ და $50 $50-დან $300-მდე 14 უნციანი ანუ აი ესეთი რა მასიური წარმოების მასიური აქვს ხდი იქ რა 150 $140 გასაყიდი ფასი $140 ანუ ყველაფერში მოყვებით ანუ ხა წარმოებაზე არ დავიწყებ ლაბარ ხა აი საქართველოსში მაგის ბაზარი რამდენად არის ანუ რა მარტო საქართველოს მე მაქვს ვინტაჟური ტანსაცმლის მაღაზია, რომელიც 2018-ში გავხსენი და ზუსტად აი ამ ავთენტურ ჯინსებზე მაქვს ორიენტაცია ასე ვთქვათ რა და საკმაოდ დიდი მოთხოვნაა და ბევრი თაყვანი აქვს მაღაზია. ვერაზე არის ერისთავ ხოშტარიას 8 ნომერში. და ონლაინ არაფერს არ ათავსებ ხო ალბათ მარტო. კი და აი მაგის თქმაც მინდა რომ ონლაინ ან Facebook-ზე ფოტოს დავდებ თუ არა ფაქტიურად აი რა ვიცი რამოდენიმე წუთში უკვე გაყიდულია ხოლმე და ვერაუდი თავისი ნიშნები ამას ანუ მე ცოტა მე თამარ ანუ ესე იგი ნიშაც არის. აი როგორი შედარება ისეთ აი როგორც ნატურალურ ბიო ღვინოს მაგალითად ქვევრის ღვინოს შევადარებთ ანუ ეს არ არის ბევრად უფრო მეტყვა ადამიანმა იცის ვიდრე ხა ეს მაგრამ აი რას ითხოვთ ანუ რა მიზანი გაქვთ და რას ითხოვთ ინვესტორისგან 480,000 ლარი გვინდა ისეთვის რომ ავაწყოთ აწარმოება და 25% თავაზობთ ამაში 5% 25% არა შეშინებული და გამოწვევებიდან ეს დაჩი გაყვები ესე იგი 25% 480,000 ლარი და ანუ უნდა გამართოთ საწარმო, ამაში შედის ნედლეულის შესყიდვა, ასე შემდეგ და რას ელოდებით ამ 480,000 ლარის შექმნილი პროდუქციის დიზაინერ და სტაჟი. მეხუთე წლის თავზე, ვთქვათ, 560,000 დოლარი არის შემოსავალი. მოგებაზე გავდივართ მეორე წლის გაყიდვებიდან მეორე წლის შუა პერიოდში. Максимуми, ეხა ნუ მინიმუმი ავიღეთ, იმიტომ რომ დარწმუნებულები ვართ, გაყიდვები უფრო მეტი იქნება, 6000 არის მაქსიმუმი 5 წლის თავზე, აი ამ რამდენი 6000 ერთეულის. რამდენი შარვალი შეიძლება შეკეროთ იმ საწარმოში, რომელსაც აშენებთ ამ 480,000 ლარად? დღეში მინიმუმ შეგვეძლება 30-დან 40 ერთეულის შეკრება. აი და დღეში რო 2-ით დაიწყოთ მაგალითად. არა, იცით რა არის? ჯინსის შეკერვას ყველა დეტალს თავისი საკერავი მანქანა მოყვება. ანუ რო გამართო ეს, აი სადღაც 14 მანქანა ჭირდება. 12-დან 14 მანქანამდე. ანუ ეს უკვე თავისთავად ერთს გააკეთებ თუ 30-ს მნიშვნელობა არ აქვს. მაინც ანუ ISO ინდუსტრიული რო აკეთო ეს და გამართულად და სწორედ ეს გჭირდება აუცილებლად.
ამოცანა ეს არის 80-ში გაყიდეოთ ესპორტზე გაიტანოთ აქაც არ უკან აბრა 20% აქ 80 და პირველ წელს რა უნდა გააკეთოთ მეორე წელს რა უნდა რაღაც იდეას გეტყვი და მეტო გეუბნებით აი პირველი წელი მაგალითად 1800 ცალი წარმოებას ვაპირებთ და გაყიდვის ყველანაირი ასორტიმენტი ის ну 2 а максимум 3 моделის ჯინსი იქნება რა თქმა უნდა ზომებში და 3 მოდელი 3 ხაზია თუ უბრალოდ 1 ხაზია და 60 საწარმოებს აი როგორ არის ერთი არის თქვა სწორი მოდელი ერთი დავიწროვებული ქვემო ერთი საწარმო ხაზები ძახი ერთი საწარმო ხაზი 3-ს გამოუშვებს კი კი რა ერთი ხაზი საკმარისია 3-ვე ხაზისთვის აი ხა თქვენ რო უფრო დაბალ თანხას ამობდეთ მე ჰობის ამბავში გამოყვებით იმიტომ რომ ამასაც უნიკალური კულტურა აქვს რომელიც მოდის იაპონიიდან და რადგან გამაცნეს დავით აი ჰობის კუთხით გამოყვებოთ მაგრამ იმ ხელა თანხას ითხოვთ და ეხლა უნდა დაიმკვიდროთ ბაზარზე თავი იმ კონკურენტულ გარემოში როცა ყველამ გაიგოროთ რომელს ელვიშ დენიმში ფული შოვება ძალიან დიდი აი სრული ის არის რა ველური დასავლეთი ძალიან ცოტა მოთამაშია ჯერჯერობით ველური დასავლეთი არა გამიგდება რა არის ამ სფეროში ну მე მაქვს მაგალითად კომერციულ ონლაინ გაყიდვები რა ხა მე ჯინსთან და შეხება არ მაქვს არა ზოგადად სხვა პროდუქტის ну მაგალითად კომერციული ისა მაქვს საკანცელერო მაღაზია მაქვს და იმაში ონლაინ გაყიდვები რა არ არარელევანტური სხვა საკანცელერო მაღაზია ანუ ამ სფეროში არ მაქვს ჯერ გამოსული ვეულები ტიგნები საწარი კაფე მოკლედ მე მგონი არ არის სამწუხაროდ ჩემთვის პირადად მე ვერ გამოყვებით იმიტომ რომ აქ ვერ ვხედავ ორიგინალობას ვერ ვხედავ ისტორიას რომელსაც პავლე ითხოვს ანუ ლეგენდას ვხედავ მხოლოდ იმას რომ თქვენ დაინახეთ ოპორტუნიტი ანუ რაღაც შესაძლებლობა დაინახეთ რაც ცუდი კი არ არის ანუ ძალიან კარგია რომ დაინახეთ შესაძლებლობა ჩემთვის ეგ არ არის საკმარისი თუ სხვებისთვის ან საკმაოდ თანხას ხოთ და მე მესმის რატომაც ითხოვ თანხას რომ ეს დანადგარები შეიძინოს და ასე შემდეგ მაგრამ ასეთი მომზადებული ბიზნეს შემთხვევის $900,000-ზე გაყოლა მე ძალიან გამიჭირდება $150,000 რაღაც ბრენდის შესაქმნელად არ მგონია რომ ასე დიდი თანხა იყოს ბრენდის შესაქმნელად $150,000 დაჭირდება ну да ეს საქმე ზუსტად არ ითხოვს იმას 5 მილიონს და 10 მილიონს აი ამაზეა ლაპარაკი ეს ჯერჯერობით საქმე არ არის ეს ჯერჯერობით არის იდეა მე ჩემ პოზიციას ვიტყვი და საყურელია ბიჭო თქვენ დღეს გაგკიდია რა რომელიც შეიძლება დაიბადა წლების წინ და გასაგები ამას შეკითხოს არ ვსვათ აქ რა მაგრამ ეს იდეა ის 2 მილიონი ლარი და 25%-ში გინდა თქვენ რო ეს 900 მილიონი აიყო და განახორციელოთ რაღაცა, მაგრამ თქვენ შედიხართ ბიზნესში, რაც ნიშნავს წარმოებას, ხომ მართალი? ეს საწარმო ხაზია, თქვენ რო დღეს გუშინ წინ შეგექმნა და ეს რო აქ მოხვიდოდი და თქვათ რომ მე აი ესეთი წარმოება მაქვს, ვაწარმოებ სხვადასხვა ტიპის ქსოვილს, ვიყენებ და ვაწარმოებ არუცი შკაბას კვერავ, შარვალს კვერავ და ასე შემდეგ, ამ სფეროში რო გამოცდილება გქონდა და რაღაც სპეციალიზაციის ელემენტი დაგვენახა, კიდე შეიძლებოდა გაგრძელება ამ საუბრს. ამას გეკითხებოდით რა. კონკურენტულ უპირატესობასო თავი დავარებოთ, თქვენ სპეციალიზაციას და გამოცდილებას ვერ ხედავთ. რაც ყველაზე დიდი სიმდიდრეა, რაღაცა უნარჩვევები უნდა კონდეს რო კონკრეტულ სფეროში გადადგან აბიჯი და მithumete ჩვენ დაგიჯერო თქვენ, მაგრამ ჩვენ ეს ვერ დავინახეთ რა და ამიტომ ძალიან რთული ეხა ეს გადაწყვეტილების საკითხი. მე ხა ეს პათოსი რასაც უყურებ იგივე აზია ალბათ ყველას. მე რაც მოვისმენია და ბოდიში ვერ მევეკეთ მაგას. კი, აზია ლაპარაკი. გასაგებია. მადლობთ. ჩვენ მაგას გიჩერთ რომ აი ეს თანხა, დაბალი თანხა გამონახოთ რომ ის რაც არსებობს საქართველოს ის ჩამოიტანოთ და მითი დაიწყოთ დიზაინი თქვენი შექმნით, თქვენი შექმნით რამოდენიმე მოდელი და უფრო მარტივად დაიწყებთ მაგ ბიზნესის შესვლას და ინვესტორების მონახვით ბევრი უფრო დიდი თანხით. დამიჯერეთ. მადლობთ. გათვლები, გაქვლები გაკეთებული ხო? და ეგრე არ არის. გაგამტანდებოდეთ, წარმატებით იყავით. მადლობა. შარკებმა ჯინსების თაობაზე თავი შეიკავეს. არ დაიდარდოთ. ეს დასასრული კი არა, დასაწყისია. მრავალ ახალ წელს. ამას მაინც გავაკეთებთ, უბრალოდ სუმცირებით დავიწყებთ და რაც რასაკვირველია დროის ამბავში ცოტა გაგვეწელებ, მაგრამ ამ საქმეს მაინც გავაკეთებთ.